საჩხერის რაიონის სოფელ ჭალის ტოლას ელექტროენერგიის ტრანსფორმატორს უთიშავენ ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენელთა განმარტებით. ტოლის ტრანსფორმატორის მუშაობა დამატებით ხარჯებთანაა დაკავშირებული და ამიტომ ტოლას ელექტროენერგია ცენტრალური ტრანსფორმატორიდან უნდა მიეწოდებოდეს. დირექტორის განცხადებით ტოლის ელექტროსისტემის საერთო ტრანსფორმატორზე მიერთება ძვირადღირებული ტექნიკის დაწვის საფრთხეს ქმნის. სოფელ ჭალის მოსახლეობის თქმით კი სოფლის ცენტრალური ტრანსფორმატორი გაუმართავად მუშაობს, რის გამოც საოჯახო ტექნიკა არაერთხელ გადაეწვათ. დიდი უკმაყოფილება გამოიწვია მას სკოლაშიც და მოსახლეობაშიც. ერთი მოსახლეობას არ ყოფნის ის ტრანსფორმატორით მიწოდებული დენი. ავარიულ მდგომარეობაშია. Და ზედრო სკოლაც ჩამოეკიდება კიდე. ეს იქნება ძალიან ცუდი სკოლისთვისაც და სოფლისთვისაც. არ ითვალისწინებენ არც ელექტროტექნიკა სკოლისას, პლუს ამას მოსახლეობას ექნება პრობლემები. ამის მომსწრე გახლა ვართ ერთი თვის უკან, როდესაც თვითონ აი ამ პრობლემის გამო მე თვითონ სახლში დამეწვა მაცივარი, ტელევიზორი და რეცივერი. ჩვენი კომპანია ცელის გაუნდელოს მიზნით აღწევს ზედმეტი ტრანსფორმატორების ამოღებას, გამოხშირვას და 160 კილოვატ ამპერიანი ტრანსფორმატორი, რომელიც სკოლის საკუთრება, ეს ნამდვილად აღარ გვჭირდება ჩვენ ქსელში და ამიტომ ჩვენ ამ ტრანსფორმატორს დავთიშავთ. Ага, мы сейчас сами сейчас у Алтранспорт, там уже сейчас, смотрю, ещё вот сколько шоу параллельно.